პრესის რედაქციამ პროკურატურას და თავისუფალი და სამართლიანი არჩევნებისთვის უწყებათა შორის კომისიაში სარჩელი შეიტანა. რედაქცია ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს ჟურნალისტიკის საქმიანობისთვის ხელის შეშლაში ადანაშაულებს. მიმდინარე წლის 19 ივლისს ნაციონალური მოძრაობის სამგორის რაიონის წარმომადგენლები რესტორან ლაზურში ამომრჩევლებს ხდებოდნენ. მას შემდეგ, რაც ნაციონალებმა დარბაში ტიეს პრესის ჟურნალისტი ეკა ალფაიძე შენიშნეს, შეხვედრა დახურულად გამოცხადდა და მედიის წარმომადგენელი რესტორნიდან ძალის გამოყენებით გაიყვანეს. ვითხარი რატო არ მიშვი? ამურ ძეგა. ხელი რატომ იჯიკებ? აი რატომ იჯიკებ? მიმძალდები. რას მიშვი? მაინტერესებს რატო არ მიშვი? იმიტომ რომ არ მიშვი. ფირაობენ და არა კიდეს. როგორც კი გაიგეს, ანუ შესვენებად რომ მე ვიყავი ჟურნალისტი, აღარ მომწეს მეორე შესვლის უფლება, უკვე შესული ვიყავი. უცბად შემომერწნე გარს, ჩემთვის უცხოები მამაკაცები მითხრეს რომ იყვნენ ნაციონალური მოძრაობიდან, კერძოდ სამგორის ოფისიდან და ხელისწვრით გამომაგდეს ჯერ დარბაზიდან, შემდეგ ფოიედანაც. არის შეხვედრები, რომელიც დახურული შეხვედრაა. ეს ჩვენი გადასაწყვეტია, ხო? არის დათვალიერებლად ჩვენ ბიუროს მაგალითად შევაკავებთ დღეს და არის შეთანხმება, რომ